ვიმასრობ ჩვენ ის აღვასრულოთ რაც აუცილებელია რაც სახარების მიერ ქრისტიანული სწავლების თანახმად ჩვენ გვეუცხა და არა ის რა ჩვენი გამოგონილია როდესაც ადამიანები წუხან იმის გამო რომ ცხარი შეწირეს და აღუთქვეს უფალს და ვერ შეწირეს რომ რაღაც შეუთქვეს და ვერ შეასრულეს რაღაც დაპირდნენ უფალს და ვერ გააკეთეს სინამდვილეში ჩვენ რო ვიცოდეთ რას გეუბნება უფალი ცნებასა ახალსა მოგცემ თქვენ რაითა იყარებოდეთ ურთიერთას და როდესაც ვეცდები რომ მიყარდეს მოყვასი და ვერ შევიყარებ როდესაც რაღაც მომენტებში დამინახავ რომ ჩემი ახლობელი ადამიანებისადმი ისეთი სიყვარული არ მაქვს როგორიც უნდა მქონდეს როდესაც ჩემ თავს დავიჭერ შურთან მიმართებაში რომ შური ისეთ ადამიანთან მაქვს ვისთანაც არ უნდა მქონდეს და ძალიან ბევრ რამეს როდესაც აღმოვაჩენ ჩემ თავში მე მიხვდები რომ ახალი ცნება რომელიც მე ქრისტე მომცა რომ გვიყვარდეს ერთმანეთი ვერ შევასრულე და მე აღარ მომინდება ცხრების შეწირვა უფლისადმი ამის დაპირება ანუ აღთქმა და მეცოდინება რომ ყველაზე მთავარი არის მოყვასი შეყვარება რაც მე უნდა ვეცადო და ასევე ქრისტესაკენ სწრაფვა და მისი დაჯერება და მისი ანდერძის ასრულება რაც მე მან მითხრა რომ ვინც ჩემ სის და ხორცე ზიარება მას ექნება ჩემთან ერთობა და როგორც უკვე ვთქვით რამდენ გზის ამას ყოფდეთ ანუ რამდენჯერაც ამ საიდუმლოებაში თანამონაწილეობა გექნება ჩემ ჯვარცმას იქადაგებთ და ჩემ აღდგომას დაამოწმებთ ამინ მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა ამინ